აი და გამარჯობა ბატონებო და ქალბატონებო. როგორ გიგითხოთ? ხომ კარგად ბრძანდებით დარწმუნებული ვარ ყველაფერი კარგად არის. გენაცვალოთ ჩემი თავი, მიხარია თქვენთან შეხვედრა და მიხარია კიდევ ჩემი სტუმარი, განსაკუთრებული სტუმარი, რომელსაც ახლა მე დღეს არ ვიცი, ვინდა მეხმარება, რამდენი პროდიუსერი მჭირდება ამასთან ერთად თან, გინდა თუ არა არჩევნებიაო და რაღაცა ცოტა 1-2 სიტყვა პოლიტიკაზეც თქვიო და მე რა უნდა ვთქვა, მე უბედურ დღეზე გაჩენილ ამ კაცთან ახლა რა უნდა ვილაპარაკო, თან პოლიტიკასთან დაკავშირებით. ასპარეზი უნდა დაუთმო თავიდან ბოლომდე მას. ეს არის აი ძალიან ჩემთვის საყვარელი ადამიანი, არა მარტო ჩემთვის რა თქმა უნდა რა, ეხლა რაღაც თავი გამოვიდებით, რომ მარტო მე მიყვარს ეს კაცი. ეს არის ზაზა შათილიშვილი, ფილოსოფოსი. მე როგორც მოვიცი, ფილოლოგიც თუ არ ვწდები. ასე რომ რეგალიებს ეხლა ბევრს აღარ ჩამოვთვლი რა. კაცი, კაისმელი, კაი დამრტმელი, კაი პულივჭამელი, როგორც სიტყვიანი რა, კარგი ადამიანი, ერთი ქართველი, ჯიგარი საყვარელი ადამიანი. ამას ერთად დიდი მადლობა. უღრმეს ავგებით, აი რევერანსით გეტყვი დიდ მადლობას გეტყვით რომ მოგზადებისთვის შემოვეთანოთ დღეს დაფასებისთვის. როგორც თქვენთან იტყვია სამეგრელოში ბატონო ჯაპან თქვენ გაიხარეთ მაინც და მაინც. და ჯაპანას პაპალაკება ეს ამას გაგახსენებთ რა და როგორც მან თქვა ერთ-ერთ პირველ გადაცემაში აი რომ დავიწყეთ ერთ წლის უკან მაშინ გითხრა რომ იქნება პაპანას ჯაპანაკება ჯობიაო რა და რაღაცნაირად არ გავითვალისწინეთ არ გაითვალისწინა ხელმძღვანელობა მე არ დამაბრალე რასიზმი ვაკა შეიძლება ვაკარი დიქტატორი და იმიტომ რომ მისი მოფიქრებულია ჯაპანას პაპალაკება და არაო პაპანას ჯაპანაკება არ მინდაო ასე თქვა რასიზმი ასე მითხრა როგორ ახარ ჩემო კარგადო მე ხო ხარ ჯამთელი ღვთისმწყალობით ვაშიმი მალიტვამი, როგორც ეთყოდა პუტინი. ხო და რაღაცა ბამბულო ხანებში ხა რაღაცნაირად მინდა გავყვეს გადაცემა ისე რომ რაღაცა პირადულზედაც მინდა რამდენიმე შეკითხვა დაგისვა როგორ გამოვა და როგორ წავა ჩვენი სიტუაცია ჩვენ ხო აქ ყველაფერი ექსპრომტანტ გვაქვს ჩვენ და აქედან არც ისე გამოვა ერთ კვირაში ახლა რაღაცნაირად არჩევნებია და ამასთან დაკავშირებითაც უნდა ისე დავიწყო კახი კავსაძე ლაპარაკო და გვეშველება რამე ბატონო კახი არა მე ჩემი აზრით ეს არის ისეთი არჩევნები, რომელსაც არანაირი ინტრიგა არ აქვს. ანუ აბსოლუტურად გასაგებია რაც იქნება, ვინ მოიგებს, როგორ მოიგებს, ანუ ყველაფერი ვინ მოიგებს, რას მეუბნება? ვინ მოიგებს ამ არჩევნებს? რა ვინ მოიგებს? არა, იცი რა არის, ხა მთლადესიც არ არის, ხა ოცნება, მაგრამ ეხლა უყურე, იქ ხო სხვა პარტიები წააგოთ, ეხ ქართულთან. წავიდგინე რა. ესპანეთთან რო წააგო საქართველოსთან. ხო, რა. ხო წააგო. ხო, არა. ესპანეთთან, პორტუგალიამ წააგო. ესპანეთთან ხო კალათბურთში გაწვა. კალათბურთში ფეხბურთზე ლაპარაკობ. ჩემპიონი ევროპის. და გიგივე ხა ჩვენ რომ მოვუგოთ ესპანეთს. ესპანეთში. არა, მე ფეხბურთში გელაპარაკე. ფეხბურთში. არა, ერთხელ მოუგეთ. 6-0 ხო მოუგეთ. არა, თუ გახსოვს ამ ხანაგური თამაში ერთხელ მოუგეთ. ეხლა ვახსოვს არ ვიდა დღესდღეობით. ეხლა ხვალ რომ გავყიდეთ ესპანეთში და ესპანეთში მასე ახლა ყველაფერთან მოგვიგია შეიძლება, მაგრამ ესპანეთმა ეხლა რა უქნა ხო ნახე თურქეთში თურქებს. 6-0. თურქებმა რა გვიქნა ჩვენ 3-2. ხო 3-2 ხო იქ რაღაც ეს კი ჩვენ ესპანეთთან უნდა წავაგოთ 7-0. ეხლა 2-0 რო წავაგოთ ვიქცები, მაგრამ ისე როგორ გიხარ ესპანეთში რო ჩავართ ეხლა ჩვენ და ესპანეთ აი მაიმუნდა საზისგარი გუნდია ეხლა როგორ გითხრა რომ მალავენ ბურთს საერთოდ ბურთოდ თამაშობენ ბურთი არ ჩანს საერთოდ რა და ეხლა როგორ გითხრა მაგაზე მოვილაპარაკოთ ეხლა მე რაღაცა ისე გამოდის რომ ესპანელი ვარ მაგრამ არავინ არ ამყავს ესპანელი შეიძლება არ გადავრჩი ანუ შენ ის თქმა გინდა რომ აი იგივე მომიგვა იგივე დამემართება რომ მოიგოს ეხლა ადგილობრივი არჩევნები ამ რაღაც კოლექტიურმა ნაცმოძრაობამ რომ მოიგოს არჩევნები იგივე დამემართება რომ ესპანეთმა მოიგოს ნაცმოძრაობა არ მონაწილეობს არც ერთი ასე ვთქვათ თავისი ვერსიით ხო გესმის ასე რომ თავისთავად არჩევნების ბედი ისედაც გადაწყვეტილი იყო მაგრამ ეხლა ნუ საერთოდ არანაირი ინტრიგა არ არის იმიტომ რომ ნაცმოძრაობას რომ მიეღო მონაწილეობა ნუ რაღაცა აი მაგალითად ხო არის გაფიცვის 277 დღე და დაემატებოდა პარალელური გაფიცვა უყურე გაფიცვის 280 დღე და პლუს გაფიცვის პირველი დღე გაფიცვის ეს ორი გაფიცვა იქნებოდა ერთი ილიას ზეკვთან მეორე აგაგის ზეკვთან ისმის და აღარ არის რა ინტრიგა რა მოკლედ რა
და რაც შეეხება დამხობას დაკავშირებით მშვიდობიან დამხობას, არა, დამხობას კი არაო, იმან რა ქვია, პატრიოტებმა სოფლიო ბანანმა თუ რა ქვია, ბანმა, ასე თქვა რომ საომრად მშვიდობიანი ომის მოდიან. აი ეგ როგორ არის, იცი რომ მშრალი წყალი, მშვიდობიანი ომი როგორია? ესე იგი გაგიგია ეგ რა? მშვიდობიანი დამხობა ეს დაახლოებით რა არის? სამართლებრივი გაუპატიურება. როგორი? სამართლებრივი გაუპატიურება. სამართლებრივი გაუპატიურება, კი ბატონო. მაგის შეიძლება კიდე უფრო რაღაც გამოუძებნო ლოგიკა მანდ რა და ეხლა ომი და ისე რა ქვია ვერ გავიგე რაღაც დამხობა. დამხობა თავში შეიცავს იმას რომ ის უკვე არის არაკონსტიტუციური ხო თვითონ ტერმინი და ნუ დაახლოებით იგივე რაც აი სამართლებრივი გაუპატიურება. კარგია ხო გასაგებია. მაგრამ ომი და მშვიდობა პროსტო ის და ვიცი მარტო მე ეხლა როგორ არის ხა მშვიდობიანი ომი რაღაცნაირად არ გამოდის. შეიძლება დააგეგმოს ამე დააწყვეტა. რა მოხდება რა? არაფერი. პროგნოზ აკეთებ ამას არ ჭირდება პროგნოზი. არის ხოლმე სიტუაციები, როდესაც არანაირი ინტრიგა არ არის. სხვათა შორის ასევე წინაარჩევნებზეც აბსოლუტურად ჩემი მე ვიცოდი რომ ოცნება გაიმარჯვებდა, მაგრამ ნუ იქ რაღაც ინტრიგა იყო, იმიტომ რომ ჩემი მე ესე მგონია რომ ძალიან ჭკვიანურად მოიფიქრა, ვინც მოიფიქრა ზემოდან. რომ აი 4 ნაწილად დაეყო ოპოზიცია. მაქსიმალური ხმები აიღეს. ხო და ამაზრით რაღაცა ინტრიგა მაინც იყო წინა წელს. წინა წელს არ იყო არჩევნები. ხო, ეხლა არანაირი ინტრიგა აღარ არის. და პროვოკაციებთან დაკავშირებით რა სიტყვა? პროვოკაციები ხო ყოველთვის იქნება, ხო ყოველთვის. რაღაც სერიოზული, აი ექსოველი შემოიტანეს. ნუ ეხლა ხო როგორც მითხრეს, ახლა მაგაში ადჯერ უფრო ძლიერი ყოფილა, ვიდრე თუ როტი. იცი რა, ეხლა ეგ ხო ყოველთვის არის ამის საშუალება, ხო? გავრილობის ღამე მოხდა ერთი შეხედვით არ ელოადგილოს, არავინ არ ელოდა. ხო? ანუ ეგეთი ნუ ეს უკვე არის უშუალოების სურსის საკითხია, მოკლედ. ნუ ყოველთვის უნდა იყვნენ ფრთხილად, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს ყველაფერი შეიძლება მოიფიქრონ, ხო? 2 ტრუპია საჭირო, 3 ტრუპი რაღაცა, ხო გესმის რა? Мне нужен труп для оформления интерьера. ერთი მაშინ რა ქვია, რობერტ ჩეკლის ეს ფანტასტიკური ეგეთი ესეთი ადგილია და სულ მერაბიშვილის ეს გენიალური ფრაზა 2 ტრუპი რო ჭირდება, სულ მახსენდებოდა ეს რობერტ ჩეკლის შესანიშნავი ფრაზა მისი რომანიდან. ხო და აქედან გამომდინარე, ფეხმძიმე ხალი რომელიც უნდა მოკვდეს, მოკლან ან რაღაცა. ნუ ეს ხო ყოველთვის ეს ეგრეთ წოდებული საკრალური მსხვერპლი, ხო? ეს ხო სულ არის დღის წესრიგში იმათი მხრიდან. ხო? ანუ არაფერი რა ის იქნება არჩევნები, არ იქნება არჩევნები, ყოველთვის არის ეგ საკითხი რა. ბევრს ელი ხალხს როგორ ფიქრობ? მე არა. მე მგონა რომ ნუ მივა მოსახლეობის ნაწილი. არა, მივა მოსახლეობის ნაწილი, მაგრამ ეს არ იქნება ეხლა. ნუ ეხლა არჩევნები ვინახავს. ადგილობრივი არჩევნები არასოდეს არ არის ჩვენთან მაგათთან რაც გვინახავს, იმაზეა ლაპარაკი, რომ იმას არ ვლაპარაკობ ეხლა ჩვენ რომ ისევ გეუბნები ჩვენ რომ მისას წინააღმდეგ დავდიოდით და ყოველდღე 800,000 კაცი ჩვეულებრივად საზოგადოებრივ ადგილობრივ არჩევნებში ყოველთვის დადის ხალხი უფრო ნაკლები ვინმე საპარლამენტო, ვინმე საპრეზიდენტო არჩევნებში. მე სპეციფიკაა ეგეთი. რა შეიძლება იმათი მხრიდან ისევ გეუბნები, რომ ის რომ არც ერთი ნაცმოძრაობის არც ერთი ის რა ქვია რა დავარქვა ამას ფლანგი მე მარჯვენა მარცხენა არ იღებს მონაწილეობას ეს რა თქმა უნდა არის შედეგი ბიძინა ევანიშვილის იმ პოლიტიკის რომ დაგსაქსა მთლიანად ოპოზიცია და ფაქტობრივად აღარ არსებობს ეს ერთი მეორე მომენტი რა თქმა უნდა გარკვეული აზრით ეს არის სასოწარკვეთილების ნუ აღარ აქვს იმედი რა მოკლედ კი ქვემოთ სკერზე აკაკუნებენ ქვემოთ იცი რა მე რაღაცა პოსტები წაკითხული მაქვს ჩემი მეგობრები მე Facebook-ში არა ვარ მაგრამ რაღაცებს მიყრიან ხოლმე და ეგ არის დროდადრო ესეთი რომ აი ჩვენ უნდა ისე ვიცხოვროთ თითქოს არაფერი არ არსებობს რომ აი თითქოს ჩვენ კუტრები ვართ რაღაც ეს როგორ რაღაცა იცი უიმედობის მდგომარეობა მართლა ძალიან გავს სულიერი სიკვდილის მდგომარეობას ხო და ხო კიდევ ერთი ამბები უნდა გითხრა რომ ეხლა ეს მე ეხლა არავისთან არ მილაპარაკია გადინებასთან დაკავშირებით მაგრამ აი ჩემს გარშემო რასაც ვხედავ ძალიან ბევრი ნაცმოძრაობის მომხრე ტოვებს ქვეყანას. რა იცი ემიგრაციაში გადიან ხო? აი ესე იგი
ნუ ხა ძალიან ბევრს ვიცნობ და სამეზობლოში არის ხა ეგეთი ხალხი რა და ნუ როცა შეს გარშემო 1 2 3 4 და აი მაგალითად მიშას დროს ესე იგი ჩემს მაშინ სადარბაზოში ესე იგი 9 სართულიანია 18 ოჯახი ცხოვრობდა ყოველ სართულზე აი მეორე სართულზე აი მე პირველი მესამე მეხუთე მეშვიდე ვიღაცა იყო დაჭერილი აი შეერაღებელი თვალით ჩანდა რომ ქვეყანაში რაღაც უბედურება ხდება აი საერთოდ რო არ აღეკითხა არაფერი აი სამეზობლოდან მიხვდებოდი რომ რაღაც ხდება აი ეხლა იგივეს ვამბობ იმავეს ვამბობ სხვა კუთხით რომ აი ასევე აი ერთი წავიდან მეორე წავიდან მესამე მეოთხე მეს არ გამიკითხავ სტატისტიკა როგორია მაგრამ აი დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი მიდის ემიგრაციაში და ძალიან სწორია სხვა შორის ყოველთვის ესე ხდება როდესაც კომუნისტებმა საბერძნეთში წააგეს სერიოზული არჩევნების 50-იან წლები იყო ძალიან დიდი ნაწილი წავიდა ასევე სამოქალაქო ომის დროს კომუნისტები ძალიან ბევრი წავიდა იმიდან რა ქვია ბასკონიიდან ბევრი საქართველოს წავიდა რაღაც ერთი კონტინენტი რომ მაგათ რომ ვაჩუქოთ აი და აი მადაგასკარი მით მაგალითად დიდი კუნძული აი სულ ყველგან ლიბერასტები ჩვენს მეგობარს შეგროვდეს აქ ესეთი იდეა რომ ეხო ჩვენი სენი არა გავაკეთოთ ესე აი უკროიბერებს უწოდებს ხოლმე და რაღაცა ისეთი კუნძული არაშავ ზღვაში მაინც ახლოა სადმე არა კაცო ეგრე ინდოეთის ოკეანე მადაგასკარი აღდგომის კუნძულთან ახლოს რაღაცა ისეთი ნაცებს გავუკეთოთ კუნძული აღდგომა მაგათ არ წამთ რა შეიძლება რაღაცა დავარქვათ ისეთი ამაღლებული სახელი ჩაღდგომის კუნძული და აი უკროიბერები იქ ცხოვრობდნენ და რაღაცა იქ შექმნა თავენთი ლიტერატურა, თავენთი კინო, თავენთი რაღაცა და გაერთონ რა. რა წიგნებს წაიღებდა და რა ფილმებს წაიღებდა შენი აზრით? ჩემი აზრით, სიკვდილი ვენეციაში. სიკვდილი და არ გადარჩენა ვენეციაში. და თუ და აცებინოს ყველა. და სიკვდილი და არ გადარჩენა ვენეციაში. და აცებინებს ერთი და სიკვდილი. თან ისე თემატურადაც უხდება ისეთი მომენტები, მაგათ რო უყვართ. კაი ბატონო ეხლა პოტი და ერთი ბინა მაინტერესებს ეხლა აი რა უნდა ველაპარაკო ამ ხალხს ამ ჩარლი კირკის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ევროპარლამენტი კაცი გამოდის და იძახის რომ 31 წლის კაცი გარდაიცვალა უბრალოდ ყველაფერს თავი დაანებო ვინც არ უნდა იყოს ის რა თან უნიჭიერესი კაცი რაღაცა საოცარი პოტენციალით საოცარი ნუ რაც ყავდა წამოყვანილი ნახევარი ამერიკა ხო ჩემზე კარგად იცი ეგ ამბავი ხამაზე მე აღარ ვილაპარაკებ და ესე იგი ფეხზე ავდგეთ და გავშურდეთ ერთი წელი ლაპარაკობენ ამასთან დაკავშირებით და იწყებენ მაჭინკები აბსოლუტურად გასაგებია ტაბაკონის მთა ბებიაჩემი მიყვებოდა აი ხაშბაფა ოჩოკოჩი აი ეს ხალხია უგრე ეხლა ასაც ლაპარაკობთ რა იმათ ხო კუნძული უნდა გაუკეთოთ სადაც ეკნება თავენთ რელიგია თავენთ კინოები თავენთ ციგნები თავი ტაბაკონის მთა ხო აი ზუსტად ესე ხდება რა უგრე რა განსხვავება ჩვენსა და მათ შორის იქაც იგივეა ანუ ერთ-ერთმა დაწერა მაგაკოცი მოკლესო მაგა ეს ამერიკაში რო მაგაკოცი ჩააძაღლესო მე წაშალა იმიტომ რომ მარკო რუბიომ თქვა რომ უცხოელი ვისაც ეს უხარე ამერიკაში არ შემოუშვებდო და ამ ძალიან დაზადნეს ჩვენმა ლიბერალებმა და წაშალეს ყველაფერი სხვა შუს უკრაინელებსაც საშინელებები ეწერათ იმაზე რა ეწერებოდათ რა დაწერებოდა ეხლა რა ხდება ურე არის განსხვავება არის ეგეთი რაღაცა ურე ჩვენ გვაქვს ჩვენი სამყარო ჩვენ გვაქვს ჩვენი ღმერთი ჩვენი წმინდა ადგილები ჩვენი ის რაც გვიხარია და იქ ყველაფერი შებრუნებულია. იმათ ყავთ თავიანთი ღმერთი, თავიანთი წმინდანები. აი აქ ჩვენი გმირი დაუშვათ არის ჩარლი კერკი. იმათი გმირი არის ჯორჯ ფლოიდი, აი ეს ზანგი, რომელიც პოლიციას ან შემოაკვდა, ან ზედმეტი დოზის შედეგად მოკვდა დიდი შანსია რომ ნარკომანი იყო და ზედმეტი დოზის ხო პატარა გააწვალეს ეხლა რაღაცა ხო და აი რას გეუბნები იმათი გმირი ეს არის აიგე იმათი წმინდანი ეს არის ჰარვი მილკი არის იმათი წმინდანი ცნობილი ამერიკელი კონგრესმენი პირველი ჰომოსექსუალი ღიად აი ეს არის მაგათი გმირი ჩვენი გმირი არის რა ქვია ჩარლი კერკი ან
დავუშვათ ჩვენი გმირი არის რობერტ კენედის სიტყვაზე ვამბობ რა. ეხლა მე არ ვასხოვებ ქართულს ამერიკას, იმიტომ რომ ღირებულებები ერთია. ამ შემთხვევაში რა თუ შენ გწამს ღმერთი, შენ თუ გწამს ბიბლია, შენ თუ გწამს ეს ღირებულებები, მაშინ ყველანი ერთი ვართ. ისევე ეს მეორე სამყაროც ერთია, ხო? აი ჩვენი ეს ლიბერალები და ისინი, ხო? ერთ სამყაროში. აქ ხوار დაიბადა ეხლა. მაგას ვამბობ. იქიდან არის ყველა. ასე რომ აბსოლუტურად ცხადია, ნუ იმისი გმირი არ არის ჩარლი კერკი. იმისი გმირი არის ჯორჯ ფლოიდი. ხო, მაგრამ ესე იგი ეგეთი გათახსირებულობა, აი რაზულები შეიძლება. მე ჩემი გმირი რო არ არის ის. ხო. და რო იტყვიან რომ გარდაიცვალა 31 წლის ბიჭი და არ არის ჩემი გმირი. ხო. ხო, წამოვდგები ფილმზე და. იცი რა, ეხლა ისე ვამბობ, რომ ხელებს მაინც არ დავიცვი. ჩვენ გწამს ღმერთი, ჩვენ ვიცით რომ მტერი უნდა გიყვარდეს და იქ პირიქით არ ყველაფერი. ანუ ბოლომდე უნდა გაანადგურო. მტერი თუ არ გნებდება, ბოლომდე უნდა გაანადგურო. აქედან გამომდინარე, იქ არ არის ეს მომენტი, გესმის, იქ ეს მათი რელიგია არ დგას მიტევებაზე. მათი რელიგია დგას განტევების ვაცებზე და იარლიხებზე. ისმის? კი ბატონო. ამობრუნებულია, ამოყირავებულია. ჩვენ სიმღერაც გვაქვს. ხო. ჩემი გმირი გიწოდე კი ბატონო. კი ბატონო, ღერი ჩვენი ცნობილი მომღერალი. მერი. ხო. მომოვალი. მე დავწერე მომავალი ლექსი. მერი. შენ ჯვარს იწერდი იმ ამის მერი. მე როგორც თანამდებობა და როგორც სახელი. ხო. ეძღვნება მერაბ სეფაშვილს. მერაბ სეფაშვილს. სხვაჟე ჩემი კურსელია სხვათა შორის. ერთი კლასელი მყავდა, რომელიც ძალიან კარგი დრო იყო. არ გამოირჩეოდა ძალიან დიდი იმითი, რა ქვია, თქვა ერუდიცი და ის პოლიტიკურად კორექტულად თქვა და აი კაცო სანდომიანციო ვინ არისო? გავაკეთოს რა წამიკითხე მეთქია. შენ ჯვარს იწედი იმ ამის მე იმ ამის სანდომიანცის ეგონა და სანდომიანცი ეგონა პერსონაჟი. ხოდა ის აი სანდომიანცის კუნძული უნდა უწოდოთ. სადაც მათ ჩავასახლებ, უნდა იყოს სანდომიანცის კუნძული. სანდომიანცის კუნძული. აჰა. სანდომიანცის კუნძული. სანდომიანცი საერთოდ შეიძლება იყოს რა. ლენინაკანიდან ალბათ არა? ანუ რატო შეიძლება როსტოვიდან. როსტოვის გვერდით არის ნახიჩევან ნადანუ. საერთოდ იყო გენიალური კი იქ დაიბადა გენიალური სომეხი მხატვარი მარტინო საარიანი. ჩემი საყვარელი ერთ-ერთი რამდენიმე მხატვარი მიყვარს და ერთ-ერთი მარტინო საარიანი. მე აი ეხლა ისეთ რაღაცა თქვა რომ რა ქვია მე-20 საუკუნის მთელ ქართულ მხატვრობას აღემატება მარტინო საარიანი. იმდენად გენიალური მხატვარია. ესე იგი საროიანი აქეთ საროიანი სარიანი რამდენად ახლა მე არა ვარ გვარების სპეციალისტი, მაგრამ ნამდვილად შემიძლია გითხრა რომ მარტო სარიანი, რომელიც გარდაიცვალა 90-იან წლებში უკვე საბჭოთა სომხეთში. მე ნანახი მაქვს მისი თბილისში იყო რაღაც გარკვეული ცხოვრობდა დაახლოებით 80-იან წლებში იყო გენიალური გამოფენა ხელოვნების მუზეუმში მარტო სარიანის და იყო ერთ-ერთი თბილისის ნახატი თბილისური შვადღე სრული შედევრი რაღაც აი ნახატიდან გზნობ როგორი ხვატია და რაღაცა ძაღლი რომელიც წევს ქუჩაში და აი ძალიან ცუდად არის რაღაც ენა გენიალური ნახატია ანუ არჩეველი და ანუ ბოლო პერიოდში ყაყაჩოების ეს მინდვრები ყაყაჩოები და აი სრულად მედიტაციური რაღაც არჩეულებრივი გენიალური როგორ ეხლა მაინტერესებს ამიტომ ისე ვამბობ რომ არა მარტო სარიანთან უნდა გაუშვათ არამედ სანდომიანცის კუნძული სანდომიანცის კუნძული მაგრამ მე რა გვიჩვენია ჯერ ადგილი სად შეიძლება ხო მე მაინც მგონია რომ აი კარგი იქნება რატომ გაუშვათ ახლა სითბოში აგიდა ეხლა აი გარგვინდა რა ქვია ფრანც ვიღაცის კუნძული ფრანციოსების მიწა რუსეთს ეკუთვნის ფრანციოსების მიწა ისე მაინტერესება პატარა ვიყავი გეოგრაფიას გვასწავლდნენ ესე დრო იყო ძალიან ცუდი საბჭოთა კავშირში იყო სრული მონობა და გვასწავლდნენ გეოგრაფიას მახსოვს უყურებ ამას დიდი რუკაა და ფრანციოსების მიწა და რუსეთი და ეს ფრანციოსები ვინ იყო ძალიან პატარა ვარ რაღაცა მე მეშვილები რო კლასში ერთ და მე გაიგე ვინ კარგად გაიგე არა ახლა უკვე ვიცი იყო ფრანციოსები მაგრამ მოგზაური არის ხო არა კაცო ყო იმპერატორი ფრანციოსები მართლა არის აი ფრანციოსები რომელიც აღესრულა 1916 წელს ხო და მოკლედ იყო ფრანციოსების მიწა
მოიცა 1916 წელს პირველ მსოფლიო ომის დროს გარდაიცვალა მის შემდეგ მოვიდა კარლოსი, მისი ძმისშვილი, ბოლო იმპერატორი. ამის შემდეგ იმპერია დაიშალა. და რუსებმა როგორ წამოიღეს მე ეს ამბავი? ნუ იცი რა არის ახლა ეს ფრანციოსები ვიღაცამ ხო აღმოჩინა და არ ხო ფრანციოსების სახელი და ნუ მე არქტიკა ხო რუსების არ მთლიანად. ეგეც გესწრება ვინ აღმოაჩინა. ეგეც ის არა. ეგეც გესწრება ვინ აღმოაჩინა ეგეც. აი მამდენი უკვე არ ვიცი. ვიცი რომ ჩრდილოეთ პოლუსზე აღმოაჩინა რობერტ პირიმ, ხოლო სამხრეთით როალდ ამუნდსენმა. ჩემი გეოგრაფიის ცოდნიდან რაღაც აი ეს დამჭა. ეხლა ისე აღარ ვიცი სამწუხაროდ ასაკის თავისაჩვენო. და ის კიდე კაცო რაღაცა ის არის ხო მაგარი ჰოლანდიელი გამომისლებელი ხა ნიდერლანდელი რაღაცა ოსვენციმი როალდ ისა აკვარია ამუნდსენი ამუნდსენმა აღმოაჩინა ეს ოსვენციმი. აუ დაგვიჭერეთ ახლა. ვერამოთ. არა, დაგვიჭერეთ ესე იგი შეურაცხყოფის გამო ოსვენციმის ხო არა შეგვეშალა მაგრამ არ გვახსოვს. დაგვავისდა დაუბერდი დავჩაჩანაკდი. ხო და რა მაინტერესებს ახლა რაღაცა ნაბიჯები საქართველოს მხრიდან საელჩოებთან დაკავშირებით მაინტერესებს. ეს საელჩოები. არა მე ვიტყოდი რომ დავნო პარა მოიდრუკ პარა. ესე იგი მე საერთოდ ადრე მომხრე ვიყავი რომ პერსონა ნონ გრატად გამოგვეცხადებინა რამდენიმე ელჩი და გაგვეკდოა კიდე. მაგრამ შემდეგ მივხვდი რომ ამას აზრი არ აქვს და იმიტომ რომ ელჩი არ ეკლავს თავისი ქვეყნის პოზიციას. ხო? აქედან გამომდინარე აზრი არ აქვს, მაგრამ აი ესეთი ნაბიჯები ძალიან კარგია, რომ დაიბარებ, ესე იგი შენიშვნას აძლევ პროტოკოლით როგორ არის არ ვიცი რა ქვია მაგას მაგრამ ძალიან კარგად ისე ვამბობ რომ ბევრად ადრე უნდა გაგვეკეთებინა ძალიან კარგია բայց ეხლა დავიწყეთ შეიძლება ეს გერმანიის ელჩი დავიბარეთ დღეს ინგლისის ბრიტანეთის ელჩი დავიბარეთ და ძალიან კარგი არაჩვეულებრივია ესეთი ნაბიჯები ნუ აბარა ეხლა შემე მანათლებ შეგაგულია მე ანუ ჩვენ ესე ვამბობ რომ ესე იგი ამ მონური როგორ დაიბა ერთი ვაივიშია როგორ აკადრეს როგორ დაიბარეს შენ გემახსოვრება რა აი მაშინ ესე იგი აბსოლუტურად ლიბერალი ვიყავი მაგრამ აი ესეთი ფაქტი მოხდა რომ შევერნაძენოს ბულგარელმა მარინოვმა მოკლა ორი მოქალაქე ქართველი და იმუნიტეტით გაიხმეს და აქ კიდე აქ როგორ ესე გიგა მახარაძე რომელიც იყო ჩვენი დიპლომატი ამერიკელი მოუხსნა იმუნიტეტი და აი მაშინ დავინახე რომ ნუ ჩვენ ვართ მონები აი ნამდვილი მონები დასავლეთის შევარდნაძის ეს პოლიტიკა გააგრძელა სააკაშვილმა იდეალურად ყველას მონები რატო მარტო დასავლეთის რუსეთის არა მიშა სააკაშვილის რუსეთის მონები არ ვიყავით თუ რა აკეთე ხა არ გვახსოვს პუტინთან ჩახუტებული არა ნუ ეხლა იცი რას გეტყვი საზღვარზე არა ჩემი შენი ამას მონობა კი არ ქვია ამას ქვია რა უყურე რა არის დასავლეთის მიმართ აი სტალინს ჰქონდა ეგეთი გენიალური ტერმინი ნისკა поклонство перед западом ესეთი მონური მოწიწება დასავლეთის მიმართ ეს ერთი მომენტია ეს ჰქონდა ქართველებს სამწუხაროდ 60-იან 70-იან წლებში ხო ეხლა გამოვდივართ ამ მდგომარეობიდან ძალიან კარგი რაც შეეხება რუსეთის მიმართ ჩვენ ჰქონდა ძალიან ამბივალენტური დამოკიდებულება ერთი მხრივ ზემოდან უყურებდით когда ваши предки в лесу бродили, наши Евангелии переводили, ეს კარლო ჩხეიძეს ეკუთვნის, ჯერ კიდე როდის, ხო? დუმის დროს პორიშკევის უთხრა. და ეს მომენტი ქონდა ჩვენ ეხლა კარგად უცვლია მეორე მომენტია რამდენად სწორია ესეთი, მაგრამ ჩვენ ქონდა რუსების მიმართ ეს ჯენზი მარიცის არაფერი, იმიტომ რომ ჯენზი საერთოდ გაუნათლებელია. ხო და ნუ ამ საერთოდ მე არა ამაზე იზრუნდა ვინ მე ნუ გასაგებია ისედაც ეგ იზრუნდა ისო მაგ ხო ნუ გასაგებია NGO-ები და მოახერხეს მოდი რომ მოგილაპარაკო რაღაც დონეზე ნუ რაღაც დონეზე კი არა მაგარ დონეზე ძალიან მაგარ დონეზე არა ეხლა როგორ ეხლა ილიანუნი როგორ ნუ ეს წვეთია ზღვაში ქართველი ახალგაზრდების უდიდესი ნაწილი არის მართლმადიდებელი ასე რომ ეს არის ძალიან არ არის ეს დიდი ნაწილი აი მაგალითად სტუდენტი ახლა რა ნაწილიც არის ის ყო მოახერხეს
ნუ ხო ახლა როცა კაცი შეხვალილი ეჭვდეს უნივერსიტეტში ან როგორც თავის დროზე იყო სტალინი რომ შევიდა სემინარიაში გახდა რევოლუციონერი ან უნდა გახდე ნორმალური ადამიანი თუ დაინახავ იქ რაც ხდება აბარა ან უნდა მოხდეს ჩვენი ინდოქტრინაცია ან უნდა დადებილდე ასე რომ სწორიანი ჯენზი რომ დადებილებულია ძალიან სწორია შენ რომ იქ შულს შეიყვან ხო აბა დადებილდება აბარა ანუ შენც ეგეთი ხარ იქ რო შეიყავს ხო და მოახერხეს მე ხო ნუ რაღაცა ნაწილი ხო უნდა იყოს დებილი კი არა ნუ ვიცოდეთ რა არ არის ახლა მეც ეგრე ვამბობ რა არა ეს დაგვიფაროს ეხლა თელი ახალგაზრდობა რო ეგეთი არა მერცხმა დაგვიფაროს ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი ყურე სტატისტიკურად შეგიძლია შეამოწმო ჩვენ რაღაც 73000 სტუდენტია ამ 73000 სტუდენტიდან დადიოდა 3000 ადამიანი პიკის 73000 სტუდენტია 73000 და დადის რამდენი 3000 მაგ პიკზე ხო კარგი ნუ აი არაფერი ეგ არ არის რა ხო ასე რომ ესე იგი რის თქმა უნდა მე აბსოლუტურად ოპტიმისტურად განწყობილი არა ახალგაზრდობის მიმართ იმიტომ რომ ისე გეუბნები რომ საქართველოს არის ტრადიციების ქვეყანა სადაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უმცროსის პატივისცემას მე რაღაცას მაგრამ არის აი ეს ნაწილი რომელიც არის ზედმეტი და ის უნდა წავიდეს აქედან ემიგრაცია აი რომ ისე გეუბნები როგორც ბასკონიიდან კომუნისტები წავიდნენ საბჭოთა კავშირში ფრანკოს როცა ფრანკომ დაიცვა ზუსტად ასე როგორც დღეს ჩვენ ვიცავთ რელიგია იმიტომ რომ საშინელება ხდებოდა ფრანკომ ცოტა უფრო კაცრად დაიცვა და ძალიან სწორი გააკეთა იმიტომ რომ მას გამოსავალი არ იყო როდესაც 3 წლის განმავლობაში 1000-ობით მორწმუნე მოკლეს ეპისკოპოსები დახოცეს ეკლესიები გაანადგურეს სხვა შორის ბევრად უფრო მძიმე მომენტი იყო ვინმემ ბოლშევიკური დევნა 17-29 წლების ბევრად იმიტომ რომ ბოლშევიკების მაინც გამოდიოდა რისგან რომ მონარქიისა და თეთრი გვარდიისა და რელიგიის რაც გარკვეულ კავშირებზე იყო სხვა შორის კარგად არის ასახული ეს მომენტი როგორ არ ხდებოდა კაცო უამრავი მოწამეა რა თქმა უნდა ხდებოდა დევნა მაგრამ აი ესეთი სისტემური ხასიათი როგორიც ჰქონდა და გააზრებული ესპანეთში მაინც არ ყოფილა საბჭოთა კავშირში მაგრამ ბევრი რამისგან დაიცვა ქვეყანა ეხლა რა მიუხედავად რამისა მე პირდაპირ ვამბობ ფრანკო აი თუნდაც აი deep state ამბებისგან ჩემთვის ფრანკო არის გმირი რომელმაც გადაარჩინა ესპანეთი ანარქიზმისაგან deep state-ისაგან ლიბერალიზმისაგან ტროცკიზმისგან და ასე შემდეგ მაგრამ ისევ გეუბნები რომ მაგრამ ეს პიროვნული ტრაგედია კაცო ოჯახები აქ წამოვიდნენ მამაკაცებიდან შენ ქალები აქ წამოვიდნენ ხო ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე არის ბასკური წარმოშობის მეორე მესამე თაობის ხო მარტინა მონტეგი ბილბაო და ბევრი აქ ასავლიდა და მათ შვილები და შვილიშვილები ქართულიდან უნდა გახდნენ ისმის ხო და როდესაც გამოსავალი არ არსებობს უნდა წახვიდე ნუ ჩვენ ისე ვამბობ ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ მოხდა ჩვენთან ცხელი სამოქალაქო ომი რაც 92-ში და 93-ში ხო იყო ეს ცხელი სამოქალაქო ომი და ეხლა აღარ მოხდა და ეს არის ძალიან კარგი და როდესაც შენ დაკარგი იმედი ყველაფრის უნდა წახვიდე ემიგრაციაში ხო და მე თუ გავა რაღაცა ხანი მე როგორც სალომე ზურაბიშვილი დაბრუნდი და მე მაინც ვფიქრობ რომ ვაბანკზე ხო არა მაინც ვაბანკზე არიან წასულები არა ახლა ისე გეუბნები ახლა მე არა მაქვს ის ნუ შემიძლია გავიგო რამდენი იანვრიდან მოყოლებული რამდენი გავიდა საქართველოსდან და შეიძლება გამოთვლა მაგრამ ჩემს გარშემო რაც ხდება აი სამეზო აი აშკარად ძალიან ბევრი არის უკვე წასულია იან და ბერმა დაკარგა იმედი და ძალიან კარგი იქნება თუ ეს ხალხი წავა საერთოდ აქედან თავის საყვარელ და ეხლა დღეს ერთი ის ჩამიგდეს რომ აი ქართულიო ისე ცუდად ჟღერსო ერთი ნაცია ამბობს რომ აი რო უსმენო გაერეშო ქართულს უნდა ისე ცუდად ჟღერსო ქართული ენა თურმეო და ყველაფერი ეზიზღებათ ეს ქართულად წავიდნენ ინგლისური ხო კარგად ჟღერს და უსმენონ ინგლისურს რა პრობლემაა ვერ ხო მაინც გეზიზღება ყველაფერი ქართული კუნძულს რა დაარქვი რაო სანდომიანცის კუნძული
სანდობიანის კუნძული შენიერია. აი გაიროსთან დაკავშირებით რას გეტყვი ახლა? აი ზელენსკის გამოსვლა და ამასთან დაკავშირებით, აი რა სიტყვი ერთი ორი სიტყვი თუ შეგიძლია გითხრა. მოკლედ, რაო რა ხდებაო ამ აი ამინდაო. ნუ რა ახლა არ გვეშვებია თან, არა, არ გვეშვებია. ჩვენ? ხო რა, ჩვენზე ლაპარაკობს კაცი რა. ხო, არა, გამსავალი არა, იმიტომ რომ მას ესე წარმოიდგენ, ეს ალბათ ესეც იყო დაალოგებული, ოღონდ ჩვენ რო ვიტყვათ ვუმტყუნეთ და ახლა მოლდოვაზე არის. ხო, მოლდოვა. ხო, მოლდოვა როგორც მეორე ფრონტი. საქართველოს უმტყუნა, საქართველოს არა, საერთოდ აი ჩემი შეგითხარიას, აი ამაზე მიგდები. არავინ არ უსვამს ამას ხაზს. ესე იგი, რა შვებიან, იცი ესეთი, აი ჩემი შეგითხარიას, რუსო გვეუბნებიან ჩვენ ვართ რუსები. რანაირი რუსი ვარ ახლა ვერ არა, წარმოვიდგინე. რუსი ნიშნავს იმას, რომ შენ ხარ რიდისკა, მიხაროში ხო, რიდისკა, ხო. რუსი არის, მიხაროში რუსი ხო არიცია რა არის, რა. რიდისკაც არიცია რა არის. არც ეგ ფილმი არ აქვს დანახი. ხო, რა თქმა უნდა, საერთოდ არაფერი არ აქვს დანახი. და ინგლისურიც არიცია. ხო, არ არის. ინგლისურიც კი არიციან. ხო, არა, ინგლისური მე არ ვიცი, შეიძლება შენ არ უნდა და ვერ გებულობ იციან თუ არ შენ არ უნდა იცოდე, შენ უყურე რა არის ჩვენს თაობაში. მე რა ვქნა ვიცი თუ ადამიანმა არ იცის რუსული, ის იყო უკულტურო და თუ იცოდი ინგლისური, საერთოდ არ ნიშნავდა. დიდი ნიშნავდა იმას, რომ მამაშენი იყო გელა ჩარკვიანი, არ რაღაც ეგეთი. ხო, რაღაც ეგეთი. ნუ გელა ჩარკვიანი ამ შემთხვევაში. ნუ რაღაც მაგნაი. იმენარიც აჭილნა. დიპლომატიან რაღაცა რა. დიპლომატია ინგლისური ეხლა როცა შენ გააქვს პრეტენზია, რომ შენ ხარ პროგრესული, უნდა იცოდე ინგლისური და არ იცის ამ ჯენზი ძალიან მე სულ პრობლემები მქონდა რომ ვასწავლიდე იმაში რა ქვია. უმაღლეს სასწავლებლებში აი ამდენი ინგლისური არ ვიცით და ჩვენ ვიცით რომ ერთი ძალიან მაგარი გოგო იყო. ბადმოზალ ჩვენ ენჯოი ინგლისური ვიცით. ხო და მოკლედ ის მომინდა რომ ენჯოენა ტერმინები კი ენჯოი ინგლისური. ხო და რას გეუბნები რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რას ლაპარაკობს ზელენსკი. ის ნუ ძალიან ეხლა წარმოიდგინე როგორი სიტუაციაა რა. აი წარმოიდგინე რომ 2008 წლის აგვისტოს ომი ხო დამთავრდა ერთ საათში. საკუთარ ცხენს რო გამოასწრეს პორტატურიდან და წითელ ხიძზე რო რიგი რო დადგა. არა, ანუ ხო, აი ეს რო გაგზელებული იყო ერთი კვირა. წარმოიდგინე, ჩვენი ერთი კვირა არის უკრაინის 4 წელი. ისმის გამომდინარე მასშტაბიდან, არა? ხო და ნუ ქვეყანა იღუპება, უკვე დაღუპულია ქვეყანა დემოგრაფიულად ფაქტობრივად შეგაი წარმოიდგინე ესე იგი მე ხა გეუბნები რა მონაცემებს იცი ესე იგი ამერიკული და ევროპული ანალიტიკის მონაცემებს გეუბნები და სტატისტიკას ქვეყანაში არის დარჩენილი 28 მილიონი კაცი 1,500,000 არის დაღუპული დაკარგული ესე ვთქვათ ესე იგი დაღუპული, დაკარგული და ისე გამოსული მწყობრიდან, რომელიც ვერ 1,500,000. ესე იგი გადინება, ეს წარმოიდგინე რადონის გადინება, ესე იგი 1991 წელს, რომლის საზღვრებშიც უნდა დაბრუნდეს უკრაინა, ტრამპმა ხომ მოუწოდა დაბრუნდით საზღვრებში. როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა 1991 წელს, უკრაინაში სახელმწიფოში ცხოვრობდა 45 მილიონი ადამიანი. 45 მილიონი. დღეს რასაც უკრაინა აკონტროლებს, იქ არის 28 მილიონი ადამიანი. წარმოიდგინე რა, უკვე დემოგრაფიული კატასტროფა შედგა, ნუ ომის ბედი აბსოლუტურად გარკვეულია. უბრალოდ ეს დაახლოებით მე რა შევადარებთ, იცი რომ ეხლა არის 1954 წლის იანვარი. და რატო იწელება ესე? აი რატო იწელება? რატო არ დაუმთავრებელი, რატო პოზიციური ომია და იმიტომ. პუტინს არ უნდა თან ახლა პუტინმა ხო იცის რომ ყველაფერი მისი აღსადგენია, მარიუპოლის არ იყოს. ანუ არ უნდა ისე გაანადგუროს რომ მოსახლეობაც მისია რეალურად. ძალიან დიდი ნაწილი ამათი შვილები და შვილიშვილები ერთად იცხოვრებენ. ისმის და ანუ ეს არ არის ღაზა და ისრაელი. უყურე რა არის ღაზის ამ მოსახლეობას ისრაელი ვერ შეძლებს მათ ინტეგრირებას. ამიტომ ძალიან ცუდი რაღაცა უნდა ვთქვა. ანუ ეხლა იმ სანაშოს მე ვიღაცის მხარეზე ვარ, მე ამას კარგად უყურებ, ვიცი რომ ეს არის ბრძოლა არსებობისათვის, როგორც დარვინი იტყოდა. რაც იქ ხდება, აი ისრაელი და ეს არის ბრძოლა არსებობისათვის. თუ ისრაელი ასე არ მოიქცევა,
მისი ბედი გადაწყდება რამდენიმე თვეში. ამიტომ ის იძულებულია წავიდეს ვაბანკს. ეხლა ეს სწორია, არასწორია, ნუ ვიღაცას უხარია დაუშვათ ამ ჩვენს ლიბერალებს უხარიათ, იმიტომ რომ ეს არის მათი იდეალი, ასე უნდა ჩვენ მათ უნდათ რომ ასე მოექცნენ საქართველოს მოსახლეობის 60%-ს, როგორც ისრაელი ღაზას ეკცევა. ანუ ჩვენ მათთვის ჩვენ არა ვართ ერთი და იგივე ხალხი, მაგის მომინდა. ჩვენ ვართ მათთვის ბიომასა. რომელიც უნდა განადგურდეს. ნუ ხო გახსოვს თავის შემთხვევაში რა თქმა უნდა თავის დროზე გიგაბოკერია საკ ნათქვამი, ჩვენ აქ მოვედით ჩემთვის 70 წლის მოვედით და ამ ბნელი მასისაგან უნდა შექმნათ ახალი ადამიანიო. დავაკეთებდი კიდე. და მარტო ჩემთვის კი არა, რა თქმა უნდა, პირდაპირ ამ. დაწყებული არ ხონდა. ხო, დაწყებული ხონდათ, მაგრამ შვამდე მივიდნენ, ის კი არა. თავის ინტელიგენციის შარეცხვებით და თავისი კიდე ერთხელ ვიმეორებ განათლებას რაც უკრეს ეგ ესეც გვიჯანჯდება რაღაც განათლების ამბავიც რა. განათლება ეს ფართო თემაა და იმიტომ რომ ნუ ძალიან მისახედი არ არის ხა. ძალიან მისახედია, მაგრამ ეს ისეთ პრობლემებთან დაკავშირებული ხომ მე არა, წერა-კითხვის საზოგადოება ისეთი სიტუაცია არის, რომ უყურებ ხა, აი, ძალიან ბევრი, აი, მაგალითად მესენჯერი. ეს ისეთი. ნუ წერტილი და მძიმეზე აღარ არის, ორ წერტილზე ხო ლაპარაკი არ არის და ტირესად იშვება. ეს ისეთი თემა, რომელზეც მე საჯარო სივრცეში ვერ ვილაპარაკე, იმიტომ რომ ნუ არის რაღაცა ზოგჯერ თქმას ჯობს, არა თქმასა ზოგჯერ თქმითაც დაშავდები. ხო და მე მაინტერესებდა, რომ მოვჩებით გადაცემას ჩამოვიდეთ ერთი და ვილაპარაკოთ ამასთან დაკავშირებით რა. ეგ შეიძლება. ძალიან მაინტერესებს ხა, პიტერ ეს იმას წერა-კითხვის საზოგადოება, აი, ეს არ წარმოიდგინე რომ მე მაგ რაღაცა პროგრამა. თავიდან არის ჩამოსახული. მე უბრალოდ რა არის, მე უბრალოდ მაგ ხედვა რა, როგორ აი, როგორ შეიძლება მოხდეს კი არა, რატომ არ ხდება და რატომ ვერ ხდება. გესმის? და რაღაც გარკვეული ტიპოლოგიური შემიძლია მოვიყვანო რატო ვერ ხდება ან რატო ხდება სადღაც და ნუ ძალიან სერიოზული რამესთან არის დაკავშირებული ჩვენ მეგონი სადღაც 5 წუთი დაგვრჩა რა არა დაგვრჩა 5-10 წუთი აი ხო 10 წუთი ნუ ახლა თვალს ისე არ გამოგვივიდა როგორც მე წარმოვედგინა ღრუბელ და რაღაცა ესეთი როგორ წარმოგიდგინე ჩემი ოცნება არის რომ კონდეს რაღაცა კომედიური გადაცემა სტენდაპ კომედია არავინ არ მაძლევს მოდი მაშინ ყველას გონი აი ყურე ახლა მოვიყვან ეგეთ მაგალითს მაგ პროექტზე მოვიყევი იყო ეგ არანაირი პროექტი არ არის მე ვამბობ რომ მთელი ცხოვრება ოცნება მეთქი მაგრამ აი ხა ჩემი საქმე ახლა ხო მივხვდი რომ არ არის აი მე მინდა კომედია აი მე მოწოდებით ვარ პროექტი როგორ ხედავ აი ნერონი რომ ამბობდა რამ სახეობი იღუპებაო მოგიხევი როგორ ხედავ ესე აი გეტყვი მაგალითს უყურე იქნება გაკეთდეს იყო ეგეთი პოეტი პოლ კლოდელი ნუ აზ ქრისტიან პოეტი რაღაც აქეთ იქით ხო და ერთხელაც მოდის ბარიში ცხოვრობდა და მოდის ქუჩაში და ციგნი გამოვიდა კლოდელზე უკვე ძალიან და ფრანგულად ესე ქვია რა კლოდელ პოეტ კოსმიკ კომიკ აუ გაუხარდა ანუ ქართულად კლოდელი კომიკური მივიდა გახარებ როგორც იქნა მიხვდნენ რომ მე კომიკოსი ვარ შენ მივიდა და რას ხედავს თურმე შორიდან კარგად ვერ დაინახა და კლოდელი პოეტ კოსმიკ კოსმიური პოეტ ხო აი მეც ეგრე ვარ რა ხო და ესე იგი ამ დროს ჩემი ოცნება არის და იყო რომ აი რაღაცა აი ჭიჭიკო და ბიჭიკო ან რაღაცა ეგეთი ოჭიტო ორივე მე რო ვიყო ბიჭიკო და ადრე სეროჟა და გრიკულა აი ესე ვღადა ესე ხუმრობდით ხოლმე ახალგაზრდობაში ხო იყო ეგეთი ფილმი მუშინა ჟენშინა და ქონდა ალტერნატიული ვარიანტი ყოველგვარ მომდე ბელემომდე და LGBT-მდე ოღონდ ჩვენს მოძმე რესპუბლიკაში ხდებოდა ერთ სუხისპირად ქალაქში მოქმედება მუშინა ძალიან გავრცელებული იყო ხონდა წარმოიდგინე აი ბიჭიკო და ბიჭიკო ბიჭიკო და ბიჭიკო გადაცემა ანუ ორივე მე ვარ ბიჭიკო და ბიჭიკო თან ისე არა ისინი ხო სხვადასხვა ტიპები არიან ძალიან მაგრები სხვა შორის ხო ძალიან მაგრები ძალიან კი მე არ ვიცნობ და ძალიან როგორც ამბობენ არა როგორც ამბობენ რას მომწმენე გენი ერთხელ ვიყავი კიდეც მაგათთან აი ღრუბელ რო გავაკეთეთ მეც ვიყავი ერთ-ერთი ორჯერ ვიყავ აი ვასიკო მაღლაფერი დათო მაღრაძე და მე დღემდე რო ის არის ლეგენდარული ლეგენდარული ეგეთი ვერ გამეორდება არ ვიცი ხომ ნამდვილად ვერ გამეორდება აი რაღაცა სასწაული მოხდა ჩემი საყვარელი გენიალური ესეთი ადამიანი იყო სერგეი კურიოხინი
რომელმაც 1990 წელს გააკეთა გენიალური მედია ვირუსი. ერთსაათიანი გადაცემა, სადაც ამტკიცებდა, რომ ლენინი არის სოკო. და ტიპები ყავდა ფიზიკოსები, ბიოლოგები, ასე თავიდან მოლუმდა აბსოლუტურად სერიოზული ის იყო. აი ვიღაცებს იქ ეკითხება რაღაც კადრები, ტიპი გამოდის სერიოზული სახით და მომამტკიცება, აი ნახეთ თუ არა ბრანევიძე როგორც სოკო ისე არის. და ეს აი მე ამას უყურებდი და ჩემი მეგობარი აი დავინახეთ, აი ეს გვინდოდა, აი ეს არის იდეალი და რაღაცა აზრით აი იმ გადაცემაში ამ უი გადაცემა თავიდან უნდა არა ეს არა ბედნიერი ვიყავი ყურიხინივით გენიალური არისო რა თქმა უნდა მაგრამ ეს მაინც ექსპრომტი იყო ქართული არა რაღაცა ეს მომენტი იყო რა არა რაღაცა წვერვალი იყო რა ისეთი იყო რომ სასწაული იყო გარდამავიწყდება რა ხო მოკლედ აი მაშინ ნახე რამდენჯერმე ეს კიდე უნდა ვნახო გარემოებები და ყველაფერი ხელს მიშლის განმახორციელებული ჩემი კომიკურ როგორც არა როგორ არა მაგ კაცო მაგრამ ის სულ ეს მიწევს აგერ შენც არჩევნებზე მეკითხები მის მაგალითად რაღაცა გავიმა რაღაცა აკეთა რა ვიცი აი ეს არის ჩემი პიროვნული დრამა ვლადიმერ სალომიმმა დაწერა პლატონზე პლატონის ცხოვრებისეული დრამა აი ჩემი ცხოვრებისეული დრამა არის ის რომ კოსმიკი კი არა კომიკ და აი გამოდის კოსმიკ ხო და აი ხუთი დაგჭა და ვიმაიმუნოთ იგივე ხუთი დაგჭა ხუთი რა ვიმაიმუნოთ ეხლა ეხლა ეგრე ხო არ არის აი როგორ წარმოგიდგენთ მაიმუნობა ძალიან სერიოზული საქმეა ესე კი არა რას ლაპარაკობ ძალიან ესე კი არა მთელი ამბავი აბა რა ურთულესი რამეა ურთულესი ყველა სერიოზული კომიკოსი ცხოვრებაში არის ძალიან მელანქოლიური საშინლად კი ბატონო საშინლად ჩარლი ჩაპლინი ზოგადად არ იცინოდა თურმე საერთოდ არ იცინოდა და რას ამბობდა ჩარლი ჩაპლინი არ ვიცი მაგრამ ჩარლი ჩაპლინი ზუსტად ლუი დეფინიუსი ცხოვრებაში იყო ღრმად მელანქოლიური საშინლად სერიოზული და გაუცინარი ადამიანი რა ვიცი კი ბატონო არა ჩარლი მაინც სხვანაირია არა ჩარლი არ იყო არა მართლა ამბობს არა საკითხული მაქვს მაგრამ არა ხოდაშოშ თავის პირზე იცინოდა მართლა არ არის მთელი არა ცოტა სხვა მაინც არა დეფინიუსი ნამდვილად იყო როგორ გითხრა ძალიან გულჩათრობილი ადამიანი არა ჩარლი მე რა წამიკითხავს მის ცხოვრებაზე მე წამიკითხავს ჩარლიზე ჩარლიზე ახლა აი არის მისი მეუღლის იუჯინ ონელის ქალიშვილის მოგონებები ხო? ხო. ნუ ყველაზე მე რაც ეს იმის შეყვარებული რო იყო რა ქვია წერლის იუჯინ ონელის შვილი, ქალიშვილი. ხო. ქალიშვილი, ძალიან დიდი განსხვავება იყო. დიდი განსხვავება იყო და იმის შეყვარებული იყო კაცო. არა, სარდო რა ქვია თამაში ჭავის ხანაში ვიდაწერა გასა. სელინჯერის იყო კაცო. კი, არა. ხო და ეს მომენტა. ისე კარგი უქნია სელინჯერს ჩაპლინის ჯობები ბევრად. ხო და რას გეუბნები ის ომში წავიდა და ამბავი და ხო მაგას მოყვარა მე და ამან მოიყვანა ცოლად დიდი სხვაობა იყო ძალიან კი ძალიან მაგრამ საერთოდ უნდა გითხრა რომ მან ცოტა ის მომენტია ხო ტელევიზია რადიო ნაკვია ინტერნეტ ტელევიზია და რადიოთი არ მინდა ამაზე ლაპარაკი ჩაპლინის ჰქონდა ცოტა ისეთი მომენტები მაგ რა ახლა ასაკსაც ნუ გარკვეული ტიპის აი ნაბოკოვის ლოლიტასავით არ იყო მთლად, მაგრამ აი ეს მომენტი ჰქონდა. ბევრ ესეთ ნიმფეტკასთან ჰქონდა მას ურთიერთობა და იუჯინ ონელი საშინელი წინააღმდეგი იყო, რომ მის ქალიშვილი რო გაყვაჭ. მაგრამ ეხლა ამას თავი დაავნებოთ ჩარლის აი ამ მიდრეკელებს. როგორც პიროვნება მოგონებები მასზე რას ავტობიოგრაფია თვითონ მისი არ იხატება ესეთი როგორ გითხრა გულჩათრობელი მელანქოლიური და ესეთი ადამიანი როგორც იყო მაგალითად ლუი დეფინიუსი გესმის ლუი დეფინიუსი იყო ტიპიური არ მინდა თქვა მიზანთროპი მაგრამ აი საშინლო აი ვერ წარმოიდგენდი რომ ეს იგივე ადამიანია გესმის შევაჯამოთ გადაცემა არჩევნების მერე ყველაფერი კარგად იქნება შენი ძახი დავამშვიდოთ ეს ხალხი ანუ მე სინამდვილეში ვარ საშინლად გულჩათრობელი მელანქოლიური ცხოვრებაში უბრალოდ ეს არის როლი ხო და გითხარი ეხლა არა მე რას მე ისე მიმას ვაწვევი რომ კომიკური ტალანტი იკარგება რა კი ბატონო დარწმუნებული ვარ რა არაფერი არ იკარგება ეხლა სამეგობროში გადასარევი ისეთი კარგი მშვენიერი ნუ სუფრას ხო იცი რომ სუფრა არის სცენა აბა რა ამ თამაშობ ადამიანი გასაგებია ხო ხო ჩვენ თამაშს ვაპირებთ ამის მერე ხო იცი კი ბატონო რა სცენაზე დღეს ვითამაშოთ სცენაზე სუფრაზე ვითამაშოთ და ვითამაშოთ სანდომიანცი 2 სანდომიანცი 2 შევაჯამოთ გადაცემა დავამთავროთ და რას გვირჩევა აი მაგალითად რა ვაყურებას რას ეთქვი რას უყუროს რა კინო ნახოს რა წიგნი წაიკითხო მე ესე ვიტყოდი ჩვენ ეპშტეინის კუნძულზე ვამთავრებთ რამე კონსპიროლოგიური და მე ხა ვიტყოდი რომ რამე
აი რა არის ესეთი რადგან სამდენი ვილაპარაკეთ ესეთი ძალიან ესეთი ციგნი რომელთაც ის ძალიან გაერთობა ჩემი აზრით ეს არის გენიალური სერბი მწერლის ბრონისლავ ნუშიჩის ავტობიოგრაფია სკოლაზე მე ესეთი რამე აი ნოდარდუმაძეს აქვს გენიალური გამონათებები ბრონისლავ ნუშიჩის ავტობიოგრაფია ეს არის შედევრი კი მე ამდენი არ მიცინებ ცხოვრებაში რამდენჯერმე მაქვს საკითხული სერბი მწერალი ბრონისლავ ნუშიჩი გადაფრთხილი კი ქართულადაც არის თარგმნილი ჯერ კიდევ ძველ დროს ნუშიჩის ავტობიოგრაფია ნუშიჩი ესე ქვია ესე ქვია ავტობიოგრაფია არა სინამდვილეში გადაობაა ნუ თავიდან ბოლომდე არა ადამიანებს აიკითხავ მიხვდები რა მაგრამ არ ვიცი ხა ჯენზი მასობიც არის არა ნუ ხო ვინც გვისმენს და რაღაც რა იმ ჯენზის არის ახლა რაღაც ჯენზის ადამიანია გაჩენილი ხმისაგან მადლობა ჩემო გარკვევაზე აგაშენა ღმერთმა კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებ ჩემო მადლობა მომზადებ ხო ოჯახაშვილებო ინგლისურად როგორ არის family builded man The bazari არის what is market about bazari every American woman is my ჩემი მაიზობა რაღაც გარკვეულ სიტუაციაში 90-იან წლებია თქვა ესეთი საოცარ მეზობელმა ფართო გაგებით უსტაველზე ამერიკელ ქალს ელაპარაკება გარკვეული ტიპის აი რომ ამბობენ დაბალი სოციალური პასუხისმგებლობის და კარგად იყო მოკლედ და ესე every American woman is my sister I am telling you in color მე რაღაცას გამოვტოვებ 100 რაღაცა და ბოლოს ისე what is market about და ბაზარი არის როგორ არის რა ბოტის მაგრამ რაზეა ბაზარი მაგრამ მე ვერკვევი ინგლისურში მანდ ამას თუ და დავიძაბე ხო ბაზარი გითხრა არ ვიცი და რა გავაკეთე ჯაბასა და სიგუას და კიტოვანის დროს რომ მდგომარეობა არის საქართველოში ძალიან დაჯაბული სიგუაცია არის ბატონებო და ხალბატონებო მადლობა ვითხრა მინდა უთხრა ზაზას ამასე და სულ ჩემი თავი დიდი მადლობა მომბრძანებისთვის ჩემო კარგ ადამიანო და კარგად ბრძანდებოდეთ ეს არის შეუბადო ჯავანას პაპანაკება გადაცემა და ჩვენ ვართ გაზაფხულის შემოდგომა და გაზაფხულის გაზაფხულზე მოგესწრება ეს არის ჩვენი გაზაფხულის შემოდგომა ხო ეს არის ჩვენი გაზაფხულის შემოდგომა უკრავი ადამიანი მომავალ ხუჭაბათამდე ჩემო ბატონო მომავალ ხუჭაბათს კი უეჭველი შემოგიერთებით ისევ შემოდგომა იქნება და ოქტომბერი იქნება და ისევ გაზაფხულის ქუჩიდან შემოვადო მომავალ შეხვედრამდე კოსტით გეხვევით ვიყავით ჯამთელი და მოუვარეთ ერთმანეთს გეუბნებით მე თქვენ მოუვარეთ ერთმანეთს